მაქარაშვილების საგვარეულო ისტორიის კვლევას ექვია პროექტს, რომლის შუალედური ანგარიში, წარადგინეს გორის უნივერსიტეტში. პროექტის ფარგლებში გამოიცემა წიგნი, რომელიც დოკუმენტური ხასიათის იქნება და მკითხველს მოუყვება ორი მივიწყებული გვარის, ჟურულებისა და მაქარაშვილების ქვეყნის წინაშე გაწეული ღვაწლის შესახებ. პრეზენტაციას გორის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი და პროექტის ხელმძღვანელი გიორგი სოსიაშვილი წარუძღვა. პრეზენტაციაზე ცნობილი გახდა, რომ პროექტის ფარგლებში გამართება ფოტო გამოფენა და დოკუმენტური ფილმის ჩვენებაც. პროექტის მხარდამჭერი გორის მუნიციპალიტეტის მერია და გორის სახელმწიფო უნივერსიტეტია. Ამ პროექტს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ახალგაზრდობისთვის, მომავალი თაობისთვის, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ერის წარსულის ისტორია. ეს არის ისტორია თუნდაც იმიტომ რომ თუ ეს დიდებული პიროვნებები, ეს უაღრესად დიდი პიროვნებები როგორ ქველმოქმედებას ეწეოდნენ, რომ უნდოდათ რომ განათლება შემოეტანათ, უნდოდათ რომ ჩვენი ახალგაზრდობას საზღვარგარეთ მიეღოთ განათლება და ასე შემდეგ. ეხმარებოდნენ გაჭირებულ ადამიანებს და მინდა გითხრათ, რომ ეს მაგალითი უნდა გადაიღოს მომავალმა თაობამ და ჩვენი თაობა უნდა აღიზარდოს ჩვენი უფროსი კარგი გამოცდილი თაობის მაგალითებზე, როგორებიც ჟურულები და მაქარაშვილები იყვნენ. ესენი იყვნენ ადამიანები, რომლებმაც 19 საუკუნის ბოლოს ჩვენი რეგიონის და არა მარტო ჩვენი რეგიონის საზოგადოებრივი ცხოვრებაში შეიტანეს უმნიშვნელოვანესი წვლილი. ისინი იყვნენ ძალიან გამორჩეული ადამიანები და ჩვენი კულტურული საზოგადოების ძალზე ცნობილი წარმომადგენლები და მე ძალიან გული მწყდებოდა, რომ ეს ადამიანები იყვნენ მივიწყებულნი, მათი ღვაწლი ჯერ უნდა დაიწყოს ჩვენმა საზოგადოებამ და გადავწყვიტე, რომ აი 100 წელია თითქმის გასული მათი გარდაცვალებიდან და მე მუშაობ ამ ოჯახის არქივზე, მომეძია ძალიან ბევრი მასალა და გამეცოცხლებინა ჟურულებისა და მაქარაშვილების ეს ოჯახური მეხსიერება. ვიმუშავეთ როგორც საოჯახო არქივზე, ასევე ძალიან დიდძალი მასალა აღმოჩნდა ხელოვნების სასახლეში, ასევე მოვიძიეთ მასალები საფრანგეთში, დაუკავშირდით მათ შთამომავლებს სამხრეთ ამერიკაში, კერძოდ ქალაქ პერუში. ძალიან დიდი დახმარება გაგვიწია ამ საქმეში ბატონო პატანაცულიშვილმა, ცნობილმა ქართულმა მეცნიერებმა და ჟურნალისტმა და მოკლედ აი ამ პროექტის ფარგლებში, რომელიც დაფინანსებული იქნა გორის მუნიციპალიტეტის მერიის მიერ, ფიქრობ კარგი საქმე გაკეთდა.